საღამომშვიდობისა პარასკევია და გზამკვლევი თქვენთვის მუშაობს. Სასმელი წყალი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა რეგიონის სოფლებში. აჭარაში ერთიანი წყალმომარაგების სისტემის დასანერგად გრძელვადიანი პროექტი ხორციელდება. მანამდე კი ვიდრე სისტემა სრულად ამუშავდება, მუნიციპალიტეტებს მოსახლეობის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემის გადაჭრაზე ზრუნვა ლოკალური პროექტებით უწევთ. პრობლემა ყოველზაფხულს მეტად მწვავდება. სასმელი, სარწყავი, სხვადასხვა საყოფაცხოვრებო და სასოფლო-სამეურნეო საჭიროებისთვის წყლის მოტანა მოსახლეობას ხშირად მიმდება სოფლებიდან უწევს. ქედის მუნიციპალიტეტის მერი როლანდ ბერიძე და შუახევის მუნიციპალიტეტის მერი ომარ ტაკიძე იქნებიან დღევანდელი გადაცემის სტუმრები, მანამდე კი ვნახოთ რეპორტაჟი. ქედისა და შუახევის საზღვართან სოფელი ტაკიძეები მდებარეობს. აქ მცხოვრებ 50-მდე ოჯახს წყლის პრობლემა ზაფხულში აწუხებთ. დასახლებაში წყლის დებეტები გვალვებთან ერთად იკლებს. სოფელში მცხოვრებლების უმეტესობას ინდივიდუალური წყალი აქვს, თუმცა აბონენტების ზრდის, კლიმატის ცვლილებების და გარე ფაქტორების გამო წყალი ოჯახებს აღარ ყოფნით. ტაკიძეებში მცხოვრებლები სოფლის წყალმომარაგებისთვის სახლებთან ცენტრალური მაგისტრალის მონტაჟის აუცილებლობაზე საუბრობენ. მაისის ბოლოდან იწურება წყალი. არ გვაქვს წყალი ძალიან ნაკლები. რამ სუსტად წყლის მომარტება, შლანგი, რომ წყალი მივიყვანოთ. მსგავსი მდგომარეობა მუნიციპალიტეტის 10-მდე სოფელში, სადაც წყლის პრობლემა წლებია აწუხებთ. ამბობენ, რომ კლიმატურმა პირობებმა სახლებთან ახლოს მდებარე წყაროს წყლები დააშრო. წყლის რესურსი სოფლებში არის, თუმცა ახალი ცენტრალური წყლის სისტემის მონტაჟს სოფელში მცხოვრებლები საკუთარი ხარჯებით ვერ ახერხებენ, რის გამოც ხელმოწერები შეაგროვეს და დახმარებისთვის თვითმმართველობას წერილობით მიმართეს. ზაფხულში გვაქვს ძალიან კრიზისული მომენტი რა, როცა ამინდები ძალიან ზიანია და სიცხეებია, იწურება წყალი. ამ პერიოდში ახლა როცა წვიმებია, მაშინ არის სოფელში წყლის მარაგი არის ზემოთ სოფლის თავში. შავტყეს ვეძახით, იქ არის მარაგი წყლის და მოსახლეობა შევკავშირდით, ვთხოვეთ გამგეობას. განცხადებით მიუმართეთ. განიხილეს და შეგვპირდნენ, რომ გავაკეთებთ. სასმელი წყლის პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ წყარო არ არის ამ სოფელში. ამიტომ სარგებლობთ ხაბლაშვილებიდან მომავალი წყლით, მილებით არის გამოყვანილი. 1 მილი ემსახურება ხიჭავრამდე ჩადის ამ მოსახლეობას ემსახურება და მეორეთი გამასოფელი ახალდაბა იმას მიეწოდება წყალი და ჩვენ აგერ დინარე გვაქვს და პრობლემას ვიძახით მაინც კიდევ და იმათ არა აქვს დინარე და წყაროს წყლები ძალიან ნაკლებია. შუახევის მერიაში განმარტავენ, რომ სოფლებში სასმელი წყლის სისტემის მოწესრიგებისა და მოსახლეობის წყალმომარაგების მიზნით მიმდინარე წელს 9000 ლარზე მეტი დაიხარჯება. აღნიშნული ბიუჯეტით 10-მდე პროექტი განხორციელდება. დღეს მდგომარეობით სამუშაოები მიმდინარეობს სოფელ კარაპეტსა და სოფელ პაპოშვილებში, ასევე ხიჭაურისა და ჭვანის წყლის მაგისტრალზე. პარალელურად საპროექტო სახარჯთაღრიცხო სამუშაოები მიმდინარეობს სოფელ გუნდაურსა და ტაკიძეებში. მერიაში განმარტავენ, რომ აღნიშნული მიმართულებით მოსახლეობის მიმართვიან მაღალი არის, გამოც მუნიციპალიტეტმა სოფლებში წყლის რესურსის კვლევა დაიწყო. სწორედ კვლევებზე დაყრდნობით დაიგეგმა ინფრასტრუქტურული პროექტები. ამ დროისათვის სამუშაოები მიმდინარეობს სოფელ კარაპეტსა და სოფელ პაპოშვილებში, ასევე ხიჭაურისა და ჭვანის წყლის მაგისტრალზე. აგრეთვე პროექტები მზად არის და გამოცხადდება სოფელ გუნდაურისა და სოფელ ტაკიძეების წყლის სისტემის მოწესრიგების პროექტები. აგრეთვე გამოცხადებულია უკვე და სამუშაოები დაიწყება სულ მალე დღვანის თემში მელიურის მიმართულებით. შუახევის მსგავსად მიმდინარე წლის პრიორიტეტულ პროექტებს შორის წყლის სისტემის მოწყობა იგეგმება ხულოშიც. 1,300,000-ზე მეტი ლარი დაიხარჯება მოსახლეობის წყალმომარაგებისთვის. აღნიშნული თანხით მუნიციპალიტეტის 14 სოფელში წყლის სისტემა მოწესრიგდება. 240,000 ლარზე მეტი იხარჯება სოფელ ხიხაძირის წყალმომარაგებისთვის. ახალი წყლის სისტემით 100-მდე ოჯახი ისარგებლებს. უკვე დასრულდა სოფელ დანისპარაულის წყალმომარაგებისთვის გამოცხადებული ტენდერი. გამარჯვებულმა კომპანიამ 75,000 ლარის სამუშაოები უნდა განახორციელოს. ხიხაძირის წყალზე ბიუჯეტი 240,000 ლარზე მეტია, ასევე დანისპარაულის წყალზე ტენდერი დასრულებულია უკვე, გამარჯვებული გამოვლენილია, ხელშეკრულება გაფორმებულია და უახლოეს დღეებში დაიწყებს სამუშაოებს. აქ გათვალისწინებულია 75,000 ლარი ბიუჯეტში. წყლის სისტემების მოწესრიგების მოთხოვნები არის მოსახლეობაში. ჩვენ მოგვმართავენ ერთობლივი განცხადებებით, როგორც წერილობით, ასევე ჩვენი მათთან შეხვედრების დროს არის საკითხი დაყენებული, რომელსაც ადგილობრივ დეპუტატებთან ერთად და ჩვენს წარმომადგენლებთან ერთად გავდივართ ამ საკითხებს. Რა თქმა უნდა, ყველა პროექტს ერთობლივად ერთ წელიწადზე ვერ მოიცავს, ყველა სოფელში ერთობლივად ვერ მოგვარდება, თუმცა იმ სოფელში, რომელსაც უფრო მეტად ჭირდება, აუცილებელია მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იმ სოფლებში პირველი შევიდეთ და მოვაგვაროთ ეს საკითხი. ქობულეთის მერია მუნიციპალიტეტში ჭაბურღილების მოწყობისთვის 8 მილიონ ლარს დახარჯავს, რაც შეეხება ქედა სოფელ ორცვაში მიმდინარეობს არსებული წყლის სისტემის რეაბილიტაცია და აქ დამატებითი ახალი წყლის ავზები მოეწყობა, რისთვისაც მუნიციპალიტეტის 2023 წლის ბიუჯეტიდან 700.000 ლარი იხარჯება. ასევე ინფრასტრუქტურული სამუშაოები განხორციელდება სოფელ მოსიაშვილებში, სადაც ახალი წყლის სისტემის მშენებლობისთვის ტენდერი გამოცხადდება, რისთვისაც ბიუჯეტიდან დაახლოებით 150.000 ლარი დაიხარჯება, 92.000 ლარზე მეტი დაიხარჯება მერისში წყლის სისტემის მოწყობისთვის, ხოლო კვაშტასა და წონიარიში წყლის ავზების მოწყობა იგეგმება, რისთვისაც 25.000 ლარი დაიხარჯება. ქედაში წყლის სისტემის მოწყობისთვის 2023 წელს დაახლოებით 250.000 ლარია გაწერილი. აქტიურად ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს წყლის სისტემთან მიმართებაში, აქ იგულისხმება როგორც არსებული ძველი წყლის სისტემის რეაბილიტაცია, ასევე იგულისხმება ახალი წყლის სისტემების მოწყობა. რაც შეეხება 2023 წელს, მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს სოფელ ორცვაში არსებული წყლის სისტემის რეაბილიტაცია და დამატებით ახალი წყლის ავზების მოწყობა, რაც გააუმჯობესებს, ესე ვთქვათ, მოქალაქეებისთვის წყლის მიწოდებას და უფრო მეტიც. არ გვექნება ის დანაკარგები, რაც მოძველებული სისტემის გამო იყო. ხელვაჩაურში დაახლოებით მილიონამდე ლარია გაწერილი წყლის სისტემის მოწყობისა და რეაბილიტაციისთვის. ამ ეტაპზე სამუშაოების დაწყებისთვის ტენდერი 4 მიმართულებით არის გამოცხადებული. მასაურა, სიმონეთის, ჭარნალისა და ნიკიტაურის მიმართულებით ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარე წელს განხორციელდება. ხელვაჩაურის მერია სოფლებში წყლის რეზერვუარების, ჭაბურღილების და სანიტარული ზონების მოწყობას იწყებს. თვითმმართველობამ ლიცენზიის მისაღებად სემეკთან მოლაპარაკება დაიწყო და ნებართვის მიღების შემდეგ ახალ ჭაბურღილებზე სასმელი წყლის მოპოვება დაიწყება. ინფრასტრუქტურული სამუშაოების პარალელურად მიმდინარე წლიდან აბონენტების გამრიცხველიანება იწყება. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, გადაცემის სტუმრები არიან შუახევის მერი ომარ ტაკიძე და ქედის მუნიციპალიტეტის მერი როლანდ ბერიძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სასმელ წყალთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი, მრავალწლიანი და მაღალბიუჯეტური პროექტი მიმდინარეობს აჭარის რეგიონში. თუმცა, ვიდრე ერთიანად ჩაეშვება და წყალმომარაგების ერთიანი სისტემა იქნება, საკმაოდ მტკივნეული საკითხია და ზაფხულში კიდევ უფრო მტკივნეულად გას მოსახლეობის მხრიდან ეს პრობლემა. უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, იმაზე მეტად ვიდრე რეპორტაჟში იყო ჩაშლილი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რა ვითარება არის წელს ამ საზაფხულო სეზონზე და რას გეგმავთ მუნიციპალიტეტებში მანამ ვიდრე ერთიან წყალმომარაგების სისტემაზე გადავა რეგიონი. ბატონ როლანდ. მადლობა. მოგესალმებით მივესალმებით ჩემს კოლეგას ბატონ ომარს, რა თქმა უნდა თქვენს თანამაყურებელს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ესე ვთქვათ, ხორციელდება მნიშვნელოვანი პროექტი, სადაც საერთაშორისო ორგანიზაციები აფინანსებენ და დაახლოებით 60 მილიონი ევრო იხარჯება, რა თქმა უნდა ჩვენი მონაწილეობაც არის გარკვეული თანხით. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში ქედის მუნიციპალიტეტში უკვე შერჩეულია 5 სოფელი, სადაც მოეწყობა როგორც წყლის სისტემები, ასევე საკანალიზაციო სისტემა. ეს იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი, მათ შორის აღნიშნავდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული წერტილი ჩვენ ქედაში, რაც გქონდეს, არის სოფელი ვაიო, სადაც ალტერნატიული წყლის მოყვანა ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ახლო მიმდებარე ტერიტორიებზე არ არის წყალი, რომ მოვიყვანოთ, და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ეს იქნება, სადაც მოსახლეობა მიიღებს უკვე სუფთა წყალს. ხოლო რაც სხვა დანაშაულს რაც შეეხება, გამომდინარე იქიდან, რომ ეს პროექტები განხორციელდება ამ ეტაპზე ამ 5 სოფელში, ჩვენ რა თქმა უნდა არ ვჩერდებით და გარკვეულ სოფლებში შევდივართ როგორც ლოკალურად, ასევე გლობალურად. ახლა თქვენ სიუჟეტს აღინიშნა, რომ ჩვენ ვახორციელებთ უკვე დაწყებული და დასრულების ეტაპზეა დაახლოებით სამუშაოები 60% შესრულებულია სოფელ ორცვასა და არსენალში, სადაც 700.000 ლარი იხარჯება. ახლა ჩვენ უკვე ბიუჯეტის ცვლილებას დავამტკიცეთ და ტენდერებიც დასრულებულია. ეს არის მოსიაშვილები, წონიარისი, ხარაულაში გაკეთება ასევე წყლის სისტემა და კიდევ რამოდენიმე სოფელში. აქედან გამომდინარე, მე იმედს ვიტოვებ, რომ ასე ვთქვათ, ჩემს მიერ ჩამოხილ სოფლებში წყალი დღესაც არის, თუმცა გაუმჯობესდება მიწოდება. ერთადერთი სოფელი, სადაც მოსიაშვილებში არის მართლა პრობლემა არის და წლების განმავლობაში ითხოვს მოსახლეობა, ჩვენ ამის გაკეთება ადრეც გვინდოდა, თუმცა იქ იყო რაღაც გარკვეული პრობლემები მოსახლეობასთან მოლაპარაკების, თუმცა ყველაფერი წარმატებით დასრულდა. Dacă te-am dinare, să aboluți cu ecneba. Sistemul bine, cu sahali, asebe, zveli, arsebuli, reabilitărebuli, ta asebe, dacă nu te cunoști, ce îngoți, bilebis programa, bilebita să facă mare, nu să clăubați, ta asebe, această sigilă, această alianță, o aclos perioadă, gata, mă spun, spate de mileps, românesc, gata, sunt măsă clăubați, garcoul, localul, probleme, mă ogoreți. Da, hlobit ratan hazie, sau barire, oriete, sau ți da sam țelsaris, kedis municipalitatis, biugetis, mergan, să zruli, am probleme, să nu răsiată slăbzemete i-a hărgibă țels, orieta sos de samțels, cu sistemul tău, dacă au șerifte, să acum nișlovan itan ham, inda gitrat emitoro, tu da samiți lisin, cioen, vergau betau, sau din săptămâni splivasro, ertimilion megu martat, cu sistemul și. Bătănă mare, șoaheșit, cu sistemul ca un job pe sebistuis, măsăhleoba, actiura dithos, da, ყოველი თვითმმართველობის არჩევნებზე ძირითად პრობლემად სწორედ ასახელებს წყლის პრობლემას. რამდენად შეიცვალა ვითარება ბოლო წლების განმავლობაში და რა ბიუჯეტს მოიცავს, რა თანხას მოიცავს ბიუჯეტში შუახევის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს სხვა ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებთან ერთად, რომელიც ჩამორიყილებულებაც არის 7.130.000 ლარი. Წყალმომარაგების მიმართულებით მიმდინარე წელს თვითმმართველობა დახარჯავს 900.000 ლარს, რაც მოიცავს სხვადასხვა სოფლებში, რა თქმა უნდა, არსებული წყლის სისტემების გაუმჯობესების მიმართულებას, ასევე ახალი წყალმომარაგების სისტემის მოწყობას. ამ ეტაპისათვის აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები სოფელ კარაპეტში, რომელიც დასრულების ეტაპზეა, ასევე პაპოშვილებშიც ფაქტობრივად დასრულების ეტაპზეა წყალმომარაგების სისტემები, სხვა პროექტები კი მსვლელობების პერიოდში ეტაპზე არის. ტაკიძეებში, გონდაურში, ასევე ლაკლაკეთში მიმდინარე წელს დაგეგმილი არის წყლის სისტემების რეაბილიტაცია, რაც გააუმჯობესებს, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მოსახლეობის წყალმომარაგების ნაწილს. ასევე დაგეგმილი გვაქვს ლოკალურად პატარა პროექტები, როგორც არის აუზების რეაბილიტაცია, როგორც დაბაში, ასევე სხვა სოფლებში, სადაც საჭირო არის მცირე ჩარევები, რათა გააუმჯობესდეს წყალმომარაგების სისტემები. ბატონო როლანდი, სწორად ბძანა პროგრამის შესახებ, რომელიც ხორციელდება ზემოთიან აჭარაში პირველად არსებობის ისტორიაში და ეს ამ პროექტის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ წყლის სისტემები იმდაგვარად მოეწყობა, რომ უშუალოდ მაცხოვრებელ სახლთან, ანუ აბონენტთან იქნება მიყვანილი წყალი, ასევე მოეწყობა წყალანერებისა და საკანალიზაციო სისტემები. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი და შუახევში 26 მილიონზე მეტი არის განსაზღვრული ამ მიმართულებით 16 სოფელსა და დაბაში, მათ შორის ამ პროექტის ფარგლებში მოეწყობა თანამედროვე წყალმომარაგების სისტემა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და ერთი სიახლე, რომ ეს ტენდერი ფაქტობრივად უკვე შედგა. ახლა ამ ეტაპზე ტექნიკური, ასე ვთქვათ, შერჩევის დეტალებია განხილული, თუ რომელი ფირმა დააკმაყოფილებს ტენდერში მოთხოვნილ პირობებს და ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, პროექტია კიდე შუალედურად მილების შესყიდვის პროგრამა, რომელიც ასევე განხორციელდა და უახლოეს დღეებში, დაახლოებით ალბათ 2-3 კვირაში უკვე ადგილზე მოგვეწოდება მუნიციპალიტეტებს, მაგალითად შუახევისათვის 100 კილომეტრზე მეტი სხვადასხვა დიამეტრის მილები არის განსაზღვრული, თუმცა მოსახლეობას მინდა მივაწოდო ინფორმაცია, რომ ეს იქნება ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, გადასაცემი მილები, ეს იქნება უბნებზე რამოდენიმე მოსახლეზე ერთგულად და სოფლებზე გადასაცემი მილები, რომელიც წინასწარ მოკლეული და შესწავლილი საკითხებიდან გამომდინარე იქნა მიწოდებული აჭარის მთავრობაზე, ეკონომიკის სამინისტროზე და უახლოეს დღეებში მოგვეწოდება და ზუსტად ამ შესაბამისად რომლებმაც უნდა მიიღონ თუ 10 წელი უნდა მოგმართონ მუნიციპალიტეტებს მომართული ქონდა გარკვეული დროის განმავლობაში, ხო, ეს მომართვიანობა იგივე მოსახლეობასთან შეხვედრების პერიოდში იკვეთებოდა ესა თუ ის პრობლემა, სადაც მოსახლეობამ გამოთქვა სურვილი, რომ აი ჩვენი ძალებით და ჩართულობით ამოდროულად მინდა თქვა, რომ საზოგადო დასაქმებული ადამიანების ხვალს უკვე სოფლებში მათი ჩართულობითაც, რა თქმა უნდა, ანუ წინასწარ განსაზღვრული სიების მიხედვით მოხდება მილების განკარგვა და გადაცემა მოსახლეობაზე, რაც შუალედურად ძალიან კარგი ღონისძიება იქნება და დაეხმარება ჩვენს მოსახლეობას წყალმომარაგების გაუმჯობესების კუთხით. ბატონო მარ, თქვენ ახსენეთ ერთიანი წყალმომარაგების სისტემა, წყალარინების, ასევე ის პროექტები, რომლებიც ახლა ლოკალურად ხორციელდება მუნიციპალიტეტებში, პრინციპში ორივეს მინდა რომ გკითხოთ, ეს არის იმ პროექტის შემადგენელი და შემდეგ უკვე ავტომატურად ხდებიან ეს ადამიანები ახალი წყალარინების და წყალმომარაგების სისტემის აბონენტები, თუ ეს არის ალტერნატიული საშუალება იმისი, ვიდრე ჩაეშვება ერთიანი სააბონენტო სისტემა? დაგეგმარება მოხდა იმ სოფლებში, სადაც გაცილებით მეტად იყო წყალმარაგების აქნა დაკავშირებული კრიზისი. Შესწავლა მოხდა ბუნებრივია და შეხვედრები მოხდა მოსახლეობასთან და დაგეგმარდა ამის მიხედვით ის სოფლები, სადაც მეტნაკლებად უფრო მეტად იკვეთებოდა წყალმარაგების პრობლემები. რაც შეეხება თვითმმართველობა, ვახორციელებთ არა იმ სოფლებში წყალმარაგებას, სადაც დაგეგმილია, არამედ სხვა სოფლებში, იმიტომ რომ არც ერთი სოფელი არ დაგჭირს საბოლოო ჯამში უყურადღებოდ. Თუმცა მინიმალური ჩარევები რომ მანამდე სანამ განხორციელდეს აღნიშნული პროექტი, ჩვენ ვახდენთ ამ მინიმალურ ჩარევებს, რომ წყალმარაგება მეტნაკლებად მიეწოდებოდეს მოსახლეობას. Այս კომუნიკაციის, მოსახლეობასთან კომუნიკაციის საკითხს რომ დაუბრუნდეთ ბატონ როლანდ, ბატონმა ომარმაც აღნიშნა, რომ არის რიგი სოფლები, სადაც პრობლემა რჩება, პრობლემად და რამდენად აი სოციალური თმენისვალდებულებასთან დაკავშირებით რომ გითხოთ, როგორ ეურთიერთებით ამ ადამიანებს, რამდენად მოდიან ისინი თუნდაც ამ თმენაზე, რომ თქვა მეზობელ სოფელს მეტად სჭირდება და რაღაც პერიოდის განმავლობაში უწევთ იგივე გამოწვევასთან გამკლავება და ასე შემდეგ და რამდენად მყისიერად აწვდით ინფორმაციას იმ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც უშუალოდ მათ სოფელს და თემს უნდა შეეხოს. კეთილი. ბატონო, სწორად ჩამოაყალიბა ყველაფერი, აქ მეც შევეხები იმ წყლის ალიანსის თემას, სადაც მოსახლეობასთან არაერთი შეხვედრა ჩატარდა. მე მეცაც გეტყვით, რომ წყლის ალიანსი ახორციელებს პროექტს იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობის სრული თანხმობა და მართალიც არიან. და არ შეიძლება ხო საერთაშორისო პროექტი დაიწყო და შემდგომ რაღაც გარკვეულ ეტაპზე შეაჩერო. აქედან გამომდინარე, გარკვეულ სოფლებში იყო შიშის ფაქტორი, რომ ჩვენ ამ წყალს გავაკეთებდით და მე გახდებოდნენ აბონენტებად დაერიცხებოდა სააბონენტო. რაზეც მე განუმარტავდი მათ და დღესაც განუმარტავ, რომ მოექნება ნურავის იმ შიში, რომ უახლოეს 2 და 3 წელიწადში და 5 და 7 წელიწადში, ესე ვთქვათ, ვინმე მათ ფულს გადაახდევინებს წყალში. ამიტომ მართლაც გეუბნებით, იყო გარკვეული პრობლემები და ბევრ სოფელს ამოგვიწია საკმაოდ დიდი ბევრი შეხვედრა, რომ ისინი დაგვერწმუნებდნენ იმაში, რომ გავაკეთოთ აი თანამედროვე ევროპული სტანდარტების წყლის სისტემა. შესაბამისად, ეს 5 სოფელი ამ ეტაპზე ამიტომ შეირჩა და ბატონმა ომარმა სწორად აღნიშნა, რა თქმა უნდა, ჩვენ წყლის ალიანსს მივაწოდეთ ის სოფლები, სადაც მუნიციპალიტეტს ყველაზე მეტი პრობლემა ჰქონდა. ხოლო რაც შეეხება იმ პროექტებს, რომელსაც ჩვენ ახორციელებთ, აქ ძალიან მარტივად ხდება თმენისვალდებულებას, რაც შეეხება მოსახლეობას არ უწევს, იმიტომ რომ ჩვენ ყისიერად მოქმედებთ იქ, სადაც ყველაზე მეტი პრობლემაა და როდესაც მოქალაქე ხედავს, რომ რაღაც აი, როდესაც მოქალაქე ხედავს სამართლიან გადაწყვეტილებას, ესე ავხსნიდი ამას, რომ იცის, რომ ის მეზობელ სოფელში პირობითად უფრო მეტი პრობლემა ვიდრე მასთან, იქ უკვე იმ ადამიანს პრობლემა ანუ პრეტენზია აღარ გააჩნია და შესაბამისად იცის მოსახლეობამ, რომ ნებისმიერ პროექტს ვახორციელებთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმ პროექტს, სადაც ყველაზე მეტად საჭიროა ამ პროექტის განხორციელება. Ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ, რომ ზაფხულის პერიოდში განსაკუთრებით, თქვათ, აქტუალური ხდება წყლის მომარაგების საკითხი და გადავიდეთ ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით. ზამთარში საკმაოდ დატვირთულია მთიანი აჭარა, თუმცა ზაფხულში მაინც ზაფხულისთვის მაინც განსაკუთრებულად ვემზადებით, როგორც წესი, ტურისტულ ობიექტებთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ, უპირველესად დავიწყოთ საგზაო ინფრასტრუქტურით, იმიტომ რომ ისევე როგორც წყალმომარაგება, საგზაო ინფრასტრუქტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმ წილზე ვისაუბროთ, რა წილითაც მონაწილეობს მუნიციპალიტეტი ამ მიმართულებით, რა ბიუჯეტი არის წელს გამოყოფილი, რომელი მიმართულებებით ქედის მუნიციპალიტეტში და სად ფიქრობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია მყისიერად, თქვათ, სეზონის დაწყებასთან ერთად, რომ გზაც იყოს გამართული. ჩვენ ბოლო 3 წლის განმავლობაში დაახლოებით თუ არ მეშლება 10-ზე მეტ ლოკაციაზე მოვახდინეთ ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს იქნებოდა ჩანჩქერებით სხვადასხვა ტურისტული ადგილი, რომელთაც ტურისტი არის დაინტერესებული. რაც შეეხება გზებს, ქედის მუნიციპალიტეტში არაერთხელ აღმოჩნდა, რომ დღეს ნებისმიერი ტიპის ავტომობილით გადაადგილება თავისუფლად შესაძლებელია ნებისმიერ სოფელში. ასევე ვაწყობთ ბილიკებს ჩვენი ძალებით, ჩვენ გვყავს ესეთი შეფასი, რომელიც ტურისტს კურირებს და მე მადლობა მინდა მათ გადაუხადო იმ შრომისთვის, რაც ისინი ეწევიან და აწყობენ ლაშქრობებს, აწყობენ ინფოტურებს და თავიანთი ძალებით ახდენენ, ესე ვთქვათ, მოსახლეობის ჩართულობით ახდენენ ბილიკების მოწესრიგებას. შესაბამისად, სხვადასხვა ლოკაციებზე დღეს მისვლა გაცილებით ადვილია და გაცილებით კომფორტულია. თუმცა პროექტები ბევრი გვაქვს და მე აქვე მეორე მადლობა მინდა უთხრა ტურიზმის დეპარტამენტს, იმიტომ რომ როგორც კი მივაწოდეთ ინფორმაცია, ჩვენ დოლოგანში მაგალითად შარშანა აღმოვაჩინეთ, ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი ჭინგაძეებში, სადაც დღესაც მივხვდით იმისა, რომ ესე ვთქვათ, გზა არ არის უყურადღოდ მოწესრიგებული, ძალიან ბევრი ხალხი მიდის და ლამაზი ადგილებია. შესაბამისად, ტურიზმის დეპარტამენტი დაგვიკვირდა, რომ წელს მომზადებენ 5 პროექტს, ეს არის ჭინგაძეებში, სოფელ ზუნდაგაში, ზესოფელში წონიარში და მეხუთე სოფელი ბოდიში ვიხდი ახლა დამავიწყდა შესაბამისად გვექნება პროექტები და ვნახოთ როგორც კი საშუალება იქნება იგივე ტურიზმის დეპარტამენტთან ჩვენ დამატებით თანხების ჩვენს მზად გვაქვს დაახლოებით 5 ლოკაციაზე პროექტები და როგორც კი ესე ვთქვათ საბიუჯეტო სულებს ველოდებით და როგორც კი ესე ვთქვათ დამატებით თანხები გამოგვიჩნდება ვფიქრობ რომ თითოეული ლოკაცია მოვაწყოთ Saxau infrastructuristvis sruliad kedis municipalitetchi municipalitetis byudjetidan ra tanxaa mimdinari tsels gavtvalistevt. Ჩვენ შარშან დავხარჯეთ Saxau infrastructuris კუთხით დაახლოებით 1.600.000 ლარი და წელს ხარჯავთ დაახლოებით 2.500.000 ლარს. ბატონო, მაგრამ Saxau infrastructura შუახევში დაახლოებით 100 ლოკაციაზე მიმდინარეობსო მუნიციპალიტეტის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გეუბნებით რა ბიუჯეტია ამ ეტაპზე გათვალისწინებული 2023 წლისთვის და აი ქედაში ელოდებია საბიუჯეტო ცვლილებებს თქვენას გეგმავთ ამ მიმართულებით მიმდინარე წელს და თუნდაც გარდამავალ პროექტებს 2024 წლის პრიორიტეტებში Saxau infrastructura არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებისათვის, მათი კომფორტული გადაადგილებისათვის და თქვენ სწორად ბძანეთ თუ არა მხოლოდ მაცხოვრებლებისათვის, არამედ ვიზიტორებისათვის, ტურისტებისათვის და მოგეხსენებათ ბოლო პერიოდში საკმაოდ გაზრდილია ინტერესი მთის ტურიზმისადმი და ასე ვთქვათ, რაოდენობაც კი არის მომატებული ამ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა აჭარის საგზაო დეპარტამენტთან და აჭარის მთავრობის მხარდაჭერასთან ერთად ადგილობრივი ძალებით შიდა საუბნო გზების მოწესრიგება უპირველესად გეტყვით რომ საგზაო დეპარტამენტი საკმაოდ მნიშვნელოვანი მიმართულებით ახორციელებს მნიშვნელოვან გზების რეაბილიტაციას, ასფალტის საფარის დაგებას, როგორიც არის ჭვანის მიმართულების 6 კილომეტრიანი მონაკვეთი, როგორიც არის ოლადაური კარაპეტის მიმართულებით 3 კილომეტრიანი მონაკვეთი, ჩანჩხალოს მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა, იმიტომ რომ ჩანჩხალოში როგორც ადგილობრივი მოსახლეობისათვის, ასევე იქ ხორციელდება ტურისტული ლოკაცია, რომელსაც კერძო ასე ვთქვათ სუბიექტი აკეთებს, რომელიც განსაზღვრულია დაახლოებით 3 მილიონამდე ინვესტიციის ჩადება და რომლის ნაწილიც უკვე განხორციელებულია, ასევე ჩანჩხალოდან უმოკლესი გზით შეიძლება დაკავშირება გომარდულთან, ასე რომ ამ საგზაო ინფრასტრუქტურის სრული რეაბილიტაცია ქმნის როგორც ადგილობრივი მოსახლეობისათვის კომფორტული გადაადგილების საშუალებას, რა თქმა უნდა, ასევე ტურიზმის განვითარების ხელშეწყობას, რა თქმა უნდა, ჩვენც თვითმმართველობა ახორციელებს შიდა საუბნო გზების კეთილმოწყობას, გვაქვს გამოწვევები ამ კუთხით ჯერ კიდე დარჩენილი, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიმართულებით, თუმცა გვჩება გამოწვევები, რომელსაც ვახორციელებთ 1.100.000 ლარზე მეტს დავხარჯავთ მიმდინარე წელს და როგორც ახსენეთ, 100 მეტ ლოკაციაზე მოხდება რთული მონაკვეთების, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ბეტონის საფარის დაგება, ასევე პარალელურად ჩვენ ვახორციელებთ ახალი გზების გაყვანას უბნებში და იმ მაცხოვრებლებთან, რომელსაც დღემდე არ ქონიათ ასე ვთქვათ გზა და ეს აუცილებლად ეს საკითხიც არის მისაყვანი ბოლომდე. მე ვფიქრობ, რომ საბოლოო მიზანი არის, რომ ყველა უბანში ყველა მაცხოვრებთან იყოს კომფორტული მოწესრიგებული გზა და ასევე ვიგეგმებით მთებისაკენ, როგორც არის გომის მთა, როგორც არის ჩირუხი, ღომა და ასე შემდეგ, მთებისკენ უკვე გადავინაცვლოთ და მთებში მოიალაღეებისათვის თუ ვიზიტორებისათვის აუცილებელია კომფორტული გადაადგილების შექმნა. მოგეხსენებათ, რომ არაერთი ამბიციური პროექტია დაგეგმილი იგივე მთა ჩირუხში ზიპლაინის სახით და რომლის ტენდერიც უკვე შედგა და უფრო ზუსტად უკვე ხელშეკრულება გაფორმებულია და ასევე გომის მთაზე ჯვარიმინდორზე ტურისტული ლოკაცია არის, იგეგმება კიდე ტურიზმის მხარდაჭერა ერთი მიმართულებით და ასე რომ საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას ვახორციელებთ. საკმაოდ რთული მეტეოროლოგიური პირობები, კლიმატური პირობებია აჭარის მაღალმთიანეთში და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ცოტა დრო გაქვთ ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩატარებისთვის. თუნდაც საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისთვის ძალიან მოკლე პერიოდია, როდესაც შეიძლება რომ გზის საფარი იყოს თავისუფალი, თოვლის საფარისგან და იქ შედგეს სამუშაოები. ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ოპერატიულობა. ამდენად ახერხებს მუნიციპალიტეტი თუნდაც ატენდერო პირობების პროექტების შესყიდვას იმდენად სწრაფად, რომ თქვათ იმ დროსა და თქვათ გეგმაში ჩაეტიოს, რაც გათვალისწინებული აქვთ მიმდინარე წელს. სწორად ახსენეთ და ძალიან სწორი შეკითხვა არის, მოკლე პერიოდია მართლაც ზემო აჭარაში proiecte da dagegmili 7 milioane asociați de atâțilaridan, ucue oricu arpesanul Unisys bolostul și săsuleveli milion asociați de atâți 80% cu așa sulebule, da am tot efectiv activurat milioane samușoabe. Sorry, tânmim de urule politici și de gata, mi-au picat milioane de atâți și săsuleveli nu s-a cunoscut năgări și așez municipalități. Matloba, bătân Roland, cu internet s-a cunoscut male tot de barogorski. Შემოდგომა სრულდება და თქვენთან რა ვითარებაა მიმართულებით ტენდერების საკითხს გულისხმობ უპირველესად, იმიტომ რომ თავარია ტენდერი შედგეს და შემდეგ უკვე სამუშაოა. სწორედ ამგვიჭირდება ბატონო მომროს, სწორედ ახსენა თავის დროზე ჭირდება ესე თქვა გამოცხადება დღეს გომარობით. თამამად შემიძლია გითხრათ რომ იმ 7 მილიონი თანხიდან დაახლოებით რაც ტრანსფერის სახით ჩვენ გადმოგვეს აჭარის მთავრობიდან, ჩვენ სექტემბრის ბოლოს არც ერთი ობიექტი აღარ გვექნება მშენებარე, ანუ ყველა ობიექტი იქნება დასრულებული. შესაბამისად, ეს სწორი დაგეგმარება და რა თქმა უნდა ტენდერი უნდა შედგეს. ხომ მომწოდებელი უნდა გყავდეს ნორმალური შარშა, მაგალითად ყველა მუნიციპალიტეტს ჰქონდა პრობლემა იმის გამო, რომ მოგეხსენებათ უკრაინაში ომი დაიწყო, ამან გარკვეული შიშები გამოიწვია კომპანიებში და სერიოზული ჩავარდნები ჰქონდა წელს მაკლულებს აღარ ვუჩივით. აქედან გამომდინარე ყველა პროექტი ფიქრობ რომ დროზე მოისწრება და დროზე ადრე და შესაბამისად მოსახლეობას ექნება უფრო კეთილმოწყობილი არა მარტო გზები, არამედ სხვა ინფრასტრუქტურა, რასაც ვახერხებთ. ადმინისტრაციული ერთეულების ცენტრების კეთილმოწყობასაც შევეხოთ, ამ მიმართულებითაც საკმაოდ მნიშვნელოვანი სამუშაოებია გასატარებელი მიმდინარე წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით და დაგმოყოლისებებთან დაკავშირებით რომ მოგვიყოთ. მინდა გითხრათ რომ ეს ერთ-ერთი ჩემი დაპირება იყო უკაცრავად აღნიშნული პროგრამა, ამასაც უფლება თავისუფლება მივეცით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ 2 წლის განმავლობაში საკმაოდ გვესდება ჩვენ ბიუჯეტი. შედარებისთვის მინდა გითხრათ, რომ თუ 3 წელს იქონდა 12 მილიონი, წელს უკვე 25 მილიონი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე დავასრულეთ დანდალოში ცენტრის კეთილმოწყობა, საკმაოდ ლამაზი კეთილმოწყობილი ცენტრი მივიღეთ, ძველი კიბეები იყო საკმაოდ დიდი კიბეები, მისი რეაბილიტაცია მოხდა, დაიდგა დასასვენებელი სავარძლები, მოეწყო მოსასწრელი, ესე თქვა რეაბილიტაცია ჩაუტარდა. Memorul da pasta, aseve da idga, scrisă să le grumez, aseve și șumul pirziari adaptirebuli. Aseve cine, garcul sople și clar, bază de teritorie, imisașole băsor, agazrai, metide biciulon, proiecte moasco, tom se moasco, băsor, bătrâni gama, din garcul, eclamaxul se ci, tasul de batender de patare scoare moascoba, agaraș tasul de batender de patare scoare moascoba, aseve, aris moasco, băsor, bătrânați, panchatul de tălac, și rebita, atcmanda, panchatul de băsor, moascoba, aseve acum da urșno, cine este cu gmiri. ადამიანის პირდაპირ საფლავთან მოეწყობა, მოხდება მისი კეთილმოწყობა ტერიტორიის, დაიდგება იქაც ოჯახის თხოვნით ფანჩატური და ასევე სხვადასხვა ბევრი პროექტები გვაქვს. ასევე მომავალი წლისთვის ვაპირებთ, რომ ქედაში სახოკიას ქუჩაზე მოვაწყოთ პატარა სკვერი და მინი სტადიონი, წელს 2 სპორტული მოედანი მოვაწყოთ. ასე რაღაცას ვაკეთებთ, ვცდილობთ რომ თქვენ სადეთ ჩამოთვლა იმ ტურისტული ლოკაციების, რომლებიც შუახევის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. ჩირუხში ტენდერთან დაკავშირებული ინფორმაცია მგონია რომ პირველად გაჟღერდა ახლა ამ გადაცემაში, რომ ტენდერი უკვე შედგა და ამ პროექტს აუცილებლად ცალკე გადაცემა დაეთმობა, თუმცა მინდა რომ აი ცენტრების საზაფხულო იალაღების ცენტრების მოწყობასთან დაკავშირებით ისაუბროთ, რა ვითარება ამ ეტაპზე. იქ განსაკუთრებით მცირე დრო გაქვთ იმისთვის, რომ რაღაც ტიპის სამუშაოები აწარმოოთ. ამიტომ რამ და ასწრებთ ზაფხულის სეზონს, რომ მომზადებული შეხვდეთ და დამსვენებლებს, ვიზიტორებს დაახვედროთ ისეთი შუახევი, როგორიც მოიწონება და კიდევ მოუნდებათ, რომ მოვიდეთ. ბატონო, დავიწყებ დაბით, იმიტომ რომ დაბა არის მთავარი, ასე ვთქვათ, ცენტრი თლიანად სულიად შუახევისათვის და ბოლო პერიოდში იცით, რომ როგორ სახეიცვალა დაბამ, გრძელდება კეთილმოწყობა თითეული უბნის, გრძელდება კეთილმოწყობა და განახლება დაბის და იცვლება რა თქმა უნდა განსაკუთრებით. ჩვენ გვაქვს საომავლოდაც გეგმები, ახალი პროექტები, ტენდერია კიდე გამოცხადებული და გაგრძელდება აუცილებლად სანამ Clientat sabulot, თანამედროვე დაბის სახეს არ მიიღებს შუახევის დაბა. Ასევე ჩუვა კეთილმოწყობთა სოფლებს, ადმინისტრაციული ცენტრები კეთილმოვაწყეთ, ვაგრძელებს სოფლების კეთილმოწყობას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა სოფლის ცენტრი, როცა ვიზიტორი იქნება, ადგილობრივი იქნება, რაღაც განსაკუთრებული გარემო შეიქმნოს. ასევე კეთილეწყობა ისეთი ადგილები შუალედურად, რომელიც ტურისტულად აქტუალურია, საგემინგეები და ამავდროულად ამასაც ჩვენი ძალებით ვაკეთებთ, როგორც არის ჭივრის ხიდი, ოთოლთა ციხის სიმაღლესთან და ამ შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადავინაცვლეთ თებშიც, იქ სადაც შუამთობის ღონისძიებები იმართება, თუნდაც როგორც არის მთაჩი რუხი, როგორც არის გომის მთა, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს დაგეგმილი, უკვე აქტიურად მიმდინარეობს, თქვენ მოკლე სეზონი ახსენეთ და აქაც დროულად მოხდა ხელშეკრულებების გაფორმება, ამ წუთებში აქტიურად მიმდინარეობს როგორც ჩირუხში, ასევე გომის მთაზე სამუშაოები და ფიქრობ, რომ გომის მთაზე შუამთობისათვის უკვე ექნება ახალი სცენა, ახალი შენობა და ახალი გარემო. ასევე ჩირუხს მიმდინარე წელს დავასრულებთ და ძალიან საინტერესო გარემო ექნება სპორტულ მოედანთან ერთად, ფანჩატურებთან ერთად და ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზი გარემო იქნება იმ ადგილას, რომელიც ყველა იმ ადამიანს უყვარს, რომელიც ჩირუხში დადის ხოლმე ხშირად. მადლობა. Მიმდინარე სამუშაოების შესრულებას ჩვენ აუცილებლად სექტემბრის თვიდან დაუბრუნდებით, თქვენ პირობა დადეთ რამდენიმე წუთის წინ, რომ აი სექტემბერში ბევრი პროექტი იქნება დასრულებული, გზამკვლევი დღეს დასრულებულია, შუახევის მუნიციპალიტეტის მერი ომარ ტაკიძე და ქედის მუნიციპალიტეტის მერი როლანდ ბერძე იყვნენ გზამკვლევის სტუმრები, მე მომდევნო პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.